კეთილი. რაუნდი სტუმარი. სტუმართან ერთად ვთამაშობთ. მეორე რაუნდს. ანგარიში კი 1-0-ია მოაზროვნებს სასარგებლოდ. დღეს ჩვენი სტუმარია საქართველოს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მდივანი ვალერი ცერცვაძე. საღამო მშვიდობისა. საღამო მშვიდობისა ბატონო ვალერი. კიდევ ერთხელ. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ინტელექტ კლუბში. დიდი მადლობა. როგორც იუსტიციის საბჭოს მდივანს მინდა გთხოვოთ ერთი რჩევა. აი ელიტარულ ინტელექტ კლუბში ყველაზე ასაკიანი გუნდი და ეხლა ყველაზე ასაკიანი გუნდია მაგიდასთან. ყველაზე ასაკიანი გუნდი მიჯრით სამთამაშო წააგებს, რა განაჩენი უნდა გამოუტანოს მათ მსაჯულმა. ნუ ამ შემთხვევაში ბატონმა წამყვანმა, ხო? შეიძლება. ხო, ძალიან ასაკის გამო. ძალიან თორე შეგეთავაზ. პირველ რიგში მოგესალმებით ბატონებო. დიდი მადლობა მოწვევისთვის. ჩემთვის ძალიან დიდი პატივია თქვენთან ერთად ამ დარბაზში ყოფნა. რაც შეეხება განაჩენს, ვფიქრობ, რომ საქმე არც მარტივად არის და ადვილი განაჩენის გამოტანა ძალიან რთული იქნება. თუმცა იმედი მაქვს, რომ მოაზროვნეები საკმაოდ შეძლებენ თავიანთი ძალების მობილიზებას და არ მოგიწევთ, ასე ვთქვათ, რთული განაჩენის გამოტანა. ყოველ შემთხვევაში მე ამის ძალიან დიდი იმედი მაქვს და გულწრფელად მინდა წარმატებები გისურვებთ. მაშინ ბატონო ვალერი გითხარით რა მოუმზადეთ ბალციკაძის ასაკოვან ექსელს. რაც შეეხება შეკითხვას, პირველ რიგში გეტყვით იმას, რომ მე როგორც იურისტი თავიდან მქონდა ცდუნება, რომ იურისპრუდენციიდან მომზადებინა შეკითხვა, მაგრამ საბოლოოდ მაინც ვფიქრობ, რომ ვიწრო სპეციალიზაციიდან შეკითხვა შეიძლება არც თუ ისე კომფორტული და მოსახერხებელი ყოფილიყო თქვენთვის. მოდით დღეს ვისაუბროთ თემაზე, რომელიც თითოეულ ჩვენთაგანისთვის ყოველდღიურად შეხებაშია, ანუ ჩვენ გვიწევს ამასთან შეხება. მოდით დღეს ვისაუბროთ მარკეტინგზე. ჯობდა იურისპრუდენცია. ყურადღება ვალერი ცერცვაძის შეკითხვა. ბატონებო, ალბათ ინტერნეტს აქტიურად მოიხმართ. არ ვერ გავიგე რატო ასიჩუმე? კი რა თქმა უნდა. მე არა. სავარაუდოდ ალბათ Amazon.com-ის მომსახურებითაც სარგებლობთ. მაშინ ყურადღება მონიტორზე. თქვენ მონიტორზე ხედავთ სოფლიოში ყველაზე ცნობილი და ყველაზე უმსხვილესი ონლაინ მაღაზიის ლოგოტიპს, რომელიც სპეციალურად არის შემუშავებული და მარკეტოლოგების მიერ მასში ჩადებული არის ორი მესიჯი. ყურადღება შეკითხვა. გთხოვთ ერთი წუთის შემდეგ დაასახელოთ ეს ორი მესიჯი. ერთი რომ ადან ზედამდე ყველაფერი გვაქვს, მეორე რა უნდა ვიფიქროთ რა იქნება. ემეიზი ვითომ? ან კომპიუტერი კონტროლ Z ან კონტროლ A ხო არ არის? ემეის ვთქვათ, ან ეგ ორი მესიჯი ხო არ არის პირდაპირ კონტროლ A და კონტროლ Z. და ის არის რამის ხო არ გადავიტანოთ იქ ფიზიკურად რა იქნება? ადან Z-მდე არის ხო რა ეს ერთი გაიქნება, მეორე რა არის? ის მე on რომ წერია ხომ არაფერს. ბოლოში ეს ერი რა არის? on და off. მე არა ვარ ამის მოხარული არ ვიცი. არა, სწრაფად სმაილის იმას არ გიტოვებ ასე ფიარულება. კი სმაილიკია, კი შეიძლება სმაილიკია. მაილი კი რა მე რა სმაილი. ხიმარი სახია რა. და ანუ რამე რა ანუ ჩვენთან ადან ზედამდე ყველაფერი მობილი დარჩება. კაი სმაილიქს ვარიანტი მომწვა. და შენ რა ქონდა მაშინ? ადან ზედამდე ყველაფერი გვაქვს. ხო. და ეს ეს ბუმერანგივით ხო არ არის თვითონ ფიზიკურად. დაგიბრუნდება? შეუკვეთავ და დაგიფოს გადაერთე დაგიბრუნდება შეკვეთავ, ვითომ ამ გაგები? ეხლა უკან გიბრუნდება რა. მე არ გუგდები არა, სმაილიკის გარდა არ დასტამკა ხო არ არის მიწოდება. დრო. ბუმერანგი. დრო ამოიწურა ბატონო დავით. ვინ უპასუხებს? ვეცდები მე უპასუხო? თქვენ თავად. კი, მე თავად. ანუ ერთი თქვენ უნდა მითხრათ ახლა ორი ფარული მესიჯი, რომელიც ჩადებულია მარკეტოლოგების მიერ ამ ლოგოტიპში. ერთი ის რომ ანუ საწყისიდან A-დან Z-მდე რაც კი შეიძლება საქონელი იყოს ყველა დასახელების Amazon-ზე შეიძლება ნახო. ხოლო მეორე ისაა რომ
აი ვიცი, მომეწონა ვერსია ამ შემთხვევაში, მეორე ვერსია ეკასი, სმაილიკის მიხედვით და რომ კმაყოფილი იქნება ყველანი ამით. იქნება გამომდინარე. ყველანი რითი? მოწოდებული საქონლით. შენაძენით. ანუ მომსახურებით კმაყოფილი იქნებიან. სერვისით. სერვისით ხო როგორც გინდათ. ანუ მომოთ მე ჩამოვყალიბებ თქვენს ნაცვლად ახლა. პირველი აი მანახეთ, ანუ ის არის რომელიც აჩვენებს ეს ისალი არის ის რომ A-დან Z-მდე. ეს A-დან Z-მდე. ანუ ეგ ნიშნავს რომ აქვთ ანიდან ჰოემდე ჰოემდე აქვთ ყველაფერი არის. შეიძლება ინახოს. გასაგებია და მეორე ის რომ მომსახურებს, ანუ სერვისით კმაყოფილი დარჩება და სმაილიკი კმაყოფილების სმაილიკს მომსგავსეთ ეს მიღებულია თქვენი პასუხი, ყურადღება ვალერი ცერცვაძის პასუხი. ბატონებო, თქვენ საკმაოდ ცხარად განიხილავდით ამ შეკითხვას და აქტიური კამათი იყო, ძალიან ბევრი სწორი ვერსია იყო. მინდა გითხრათ. და რაც შეეხება პასუხს, ის გადამჩენე მოგილოცოთ თქვენ. აღნიშნულ ლოგოზე განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება ნარინჯისფერი ის არის. სწორედ მისი მეშვეობითაა დაჯიბრული ორი მესიჯი. პირველი ის არის მიმართული 100-დან 100-მდე, რაც ნიშნავს ჩვენთან მოძებნის ყველაფერს ანიდან ჰოემდე. მეორე, ამავე დროს ის არის ქმნის სიცილაკს, ანუ კმაყოფილებას, რომელიც უნდა სახეზე გამოეხადოს ყველა კლიენტს Amazon.com-ის მაღაზიაში ვაჭრობის შემდეგ. ბატონო ვალერი. აი თქვენ კიდე ეჭვი გეპარებოდათ ესეთი ვერსია არ ექნებათო მოაზროვნეებს. მე ვფიქრობ, რომ მოაზროვნეებმა მართლაც მოახერხეს თავიანთი ძალების მობილიზება და აი ძალიან სუდი წარსულიდან გამომდინარე, რამოდენიმე თამაში ძებზე წააგეს, დღეს ალბათ საუკეთესო თამაშს აჩვენებს. ანუ თქვენი სტუმრობით ახალი ეპოქა იწყება ელიტარო კლუბში. ეს შეიძლება ძალიან ხმამაღალი ნათქვამია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე მგონი შედეგები კარგია. ბატონო ვალერი ყო წინა სამი თამაში ასე იწყებოდა 5-ით ერთებით, 4-ით ერთებით, მაგრამ როგორ დამთავრდა ყველამ ვიცი. იცოცხლე, დიდი მადლობა